Christian Demokratiuli partiis tsavris Georgi Rabunias ganzkhadabit meria sabudzheto tankhebs aramiznobrivat kharchov. Sakmekheba tenders romelits khalakshi mdebare rba shadrevnis mola patronobesvis 12 ionis gamotskhada. Tendershi mkholot erti kompaniya SHPS David igebda monatsilobas da mas amsakhmisvis 100000 larze meti gamoiqo. Rabunias ganzkhadaba satrebulos sabudzheto komissiis tamsdomare gamoiqmau ro misi ganzkhadabit tendershi monatsilobis upleba qvela msorvels khonda. Თბილისის მერიამ არა ადეკვატურად დიდი რაოდენობის თანხა გამოუყო აბსოლუტურად ნაკლებად მნიშვნელოვანი და არაპრიორიტეტული საქმის განხორციელებისათვის კონკრეტულ კომპანიას. საქმეს გახლავთ რომ ამ ტენდერში გამარჯვებულ შეფესე დავის თბილისის მერიამ გამოუყო 100000-ზე მეტი ლარი თბილისის 8 შადრევნის მოვლა პატრონობისათვის არც მეტი არც ნაკლები. ეს კიდევ ერთხელ აჩენს ეჭვს თბილისის მერიის სატენდერო პოლიტიკასთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, რომ თბილისის მერიას ყავს საკუთარი ფავორიტი კომპანიები, რომლებსაც მას არ ენანება არც ერთი რაოდენობის, არც ერთი ნულის, ასე თქვა თუ არც ერთი ციფრი, გულისხმობ თანხებს და მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერი გამოცხადებულ ტენდერში იღებს ნებისმიერი კომპანია მონაწილეობას, რომელსაც შეუძლია კონკრეტული მოცულობის სამუშაო შესრულება და დაბალი ფასის შეთავაზების შემთხვევაში ელექტრონული წესით იმარჯვებს აღნიშნულ ტენდერში.